გამარჯობათ. 2026 წლის 26 მაისი გათენდა. საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადების დღე. ვიმყოფები დაბა მესტიაში, მესტიის ცენტრში. 2026 წლის 26 მაისი. ანუ 108 წელი შესრულდა მას შემდეგ, რაც 1918 წლის 26 მაისს გამოცხადდა საქართველოს დამოუკიდებლობა. გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს და ისე ყოფილიყოს, რომ მოკლე ხანში საქართველოში დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნა ყოფილიყოს იმ პირობებში, როდესაც საქართველოს რუსეთის მიერ ოკუპირებული საქართველოს ტერიტორიები უკვე დეოკუპირებული იქნება. აგერ ხედავთ მესტიის ცენტრი მორთულია გამზადებულია 26 მაისის აღსანიშნავად. აგერ ეს ცენტრალური მოედანი, აგერ სცენა, აგერ მესტიის მუნიციპალიტეტის საკრებულოსა და მერიის შენობა, როგორ არის დროშებით მორთული. აგერ ხედავთ, აგერ სოფელი ჩაჯაშის სურათი. უშქურის სოფელი ჩაჯაში იუნესკოს მსოფლიოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა ნუსხაშია შეტანილი, რომელიც სვანეთის უნიკალურ არქიტექტურასა და მდიდარ ისტორიას ინახავს. აგერ ხედავთ, წერია ჩაჯაშის შესახებ. აგერ უშბასა და თეთნულის მარადიული სიყვარული. აგერ სოფლიოში, შეიძლება ითქვას, რომ სოფლიოში ულამაზესი მწვერვალები, აგერ უშბა და თეთნულდი. დაახლოებით 4700 მეტრის ზღვის დონიდან უშბის სიმაღლე, დაახლოებით 4850 მეტრის ზღვის დონიდან თეთნულდის სიმაღლე. აგერ უშკულის ღვთისმშობლის ტაძარი, ლამარია. აგერ სურათი და აგერ მწვერვალი შხარა. ხედავთ, საქართველოში ყველაზე უფრო მაღალი მწვერვალი, დაახლოებით 5200 მეტრის სიმაღლე ზღვის დონიდან. და კავკასიაში ან მეორე სიმაღლით, ან მესამე. ლაპარაკი არის, რომ მეორე არისო მწვერვალი დიხთაუო, რომელიც რუსეთის ტერიტორიაზე, კერძოდ კი ყაბარდო-ბალყარეთის ტერიტორიაზე მდებარეობს. ძალიან მცირედი სხვაობა არის მათ შორის და რამოდენიმე მეტრით უფრო მაღალი არისო დიხთაუო. ასეთ შემთხვევაში შხარა გამოდის საქართველოში სიმაღლით მესამე მწვერვალი, უკაცრავად კავკასიაში სიმაღლით მესამე მწვერვალი, ხოლო საქართველოში არის ყველაზე უფრო მაღალი მწვერვალი, როგორც თქვი, დაახლოებით 5200 მეტრის ზღვის დონიდან. ანუ საქართველოს ყველაზე უფრო მაღლა მდებარე ხმელეთის წერტილი, ხმელეთის ადგილი. აგერ მე-19 საუკუნის ძეგლი ლამარია ბაზილიკის ტიპის ნაგებობა, რომელსაც ირგვლივ ზღუდე კოშკი აქვს შემოვლებული. აგერ ხედავთ, ლამარიის ღვთისმშობლის ტაძარი. აგერ ამ ხეობაში არის შხარას მყინვარი, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო პრესტიჟული პოპულარული ტურისტული მიმართულება სვანეთში და საქართველოს მთის ტურიზმის მიმართულებითაც ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული მიმართულება. სვანეთის ისტორიისა და ეთნოგრაფიის მუზეუმი.
სვანეთის ისტორიისა და ეთნოგრაფიის მუზეუმი 1926 წელს სეტის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიის სიძველეების ბაზაზე შეიქმნა, სადაც დაცულია არქეოლოგიური, ნუმიზმატიკური ხელოვნების ხელნაწერების და ეთნოგრაფიის კოლექციები. სვანეთის ისტორიისა და ეთნოგრაფიის მუზეუმი არის საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე უფრო უმნიშვნელოვანესი მუზეუმი და მსოფლიო მნიშვნელობის მუზეუმი. აი, ეს არის მუზეუმის შენობა. აგერ სურათს ხედავთ. აგერ ისევ ლამარია, აქეთ შხარის მიმართულება თვითონ მწვერვალი ახლა ნაწილობრივ ისეთი მოჭრილი სურათია, მთლიანად არ ჩანს ის ფონი. აგერ ხედავთ 20 წარწერას, 20 სვანური კოშკებით, ის ფორმებით ხედავთ 26 მაისი ეს დღე ჩვენია. აგერ ხედავთ როგორ არის მოწყობილი. თან არემარესაც გაჩვენებთ. ახლა ღრუბლიანია მინდია, მაგრამ მაინც საკმაოდ ლამაზი ხედავია. შეხედეთ ეს ზურულდის თა, ანუ ხაწვალის, აქეთ ხაწვალის სათხიდან კურორტის ზედასადგური და შეხედეთ 26 მაისია და დაახლოებით 2350 მეტრია ახლა იმ მთის სიმაღლე. ზოგად გიდას 2400 მეტრამდე და უფრო იქით უფრო მაღალიც. მაგრამ შეხედეთ 26 მაისია და როგორ დაბლა არის თოვლი ჯერ კიდევ. შეიძლება ახლა ზუსტად რა სიმაღლეზეა ძნელია თქვა, მაგრამ საკმაოდ დაბლა არის თვითონ ზურულდის მთის ზედაწერტილთან შედარებით. შეიძლება 2100 მეტრზეც იყოს. და ეს ამ დროისათვის, რა ვიცი, მე ვერ ვიხსენებ, რომ ამ დროისათვის ასე დაბლა ყოფილიყოს თოვლი. გამომდინარე იქით, აგერ შეხედეთ დროშებით როგორ არის მორთული. ეს სეტის ცენტრალური პარკი, სეტის ბაღი, როგორც ჩვენ ადგილობრივები უწოდებთ, სეტი ბაღი. შეხედეთ როგორი მორთულია ესეც. აი იქით თები, იქით ამ მიმართულებით ქორულდის ტბები, დაახლოებით 2700 მეტრის სიმაღლეზე. ასე რომ მოგიწოდებთ ყველას, ხომ ხედავთ როგორი სილამაზეა სვანეთში წლის ნებისმიერ სეზონზე. ასე აგერ სვანური კოშკები, ლეხთაგის უბანი. ასე რომ მოგიწოდებთ ყველას, ვისაც გიყვართ მთებში მოგზაურობა, გიყვართ მთები და გაქვთ საშუალება ეწვიოთ სვანეთს წლის ნებისმიერ სეზონზე. სვანეთი არის ზოგადად საქართველო არის მსოფლიოში ერთ-ერთი ულამაზესი ქვეყანა, ხოლო სვანეთი არის საქართველოში ერთ-ერთი ულამაზესი ადგილი. აქედან გამომდინარე შეიძლება ყველანაირი გადაჭარბების გარეშე ითქვას, რომ ახლა მე ვიმყოფები მსოფლიოში ერთ-ერთ ულამაზეს ადგილას. კონკრეტულად სვანეთში და კონკრეტულად ამ შემთხვევაში მესტიაში, დაბა მესტიაში, დაბა მესტიის ცენტრი. კვლავ გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს, 26 მაისს. აი, დროშებით როგორ არის მორთული ხედავთ. აქეთ ტყეები შეხედეთ. აი, ძალიან წვიმიანი გაზაფხული იყო, ეს გაზაფხული ასეთი არ მახსოვს და აქედან გამომდინარე ისედაც და პლუს კიდევ ამ წვიმების გამო შეხედეთ როგორი ამწვანებულია, არემარე. ვისაც აქ ამ პლატფორმაზე ამ აკაუნტზე ჩემი აქტიურობა საინტერესოდ მიგაჩნიათ, მოგიწოდებთ რომ გამოიწეროთ, ანუ დააფოლოოთ ეს აკაუნტი, დასვათ მოწონებები, ანუ ლაიქები და გააზიაროთ. იმ მიზნით რომ თქვენს უფრო გქონდეს წვდომა ამ აკაუნტზე არსებულ მასალაზე და უფრო მეტ ადამიანს გქონდეს წვდომა
ამ ეკაუნტზე არსებულ მასალაზე. კარგად ბრძანდებოდი.